გაგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს კახეთის სიამაყე წარმოგიდგინოთ. ადამიანი მშვენიერი ქალბატონი მომღერალი ნათია ქოროღლიშვილი. ნათი, მოგესალმები საღამო მშვიდობის. გამარჯობა თაკო, გამარჯობა. ესე იგი, სულ ესე მოგიხსენიებენ ხოლმე თხოვნების განმავლობაში, როცა კახეთოს, განსაკუთრებით როცა კახეთოს ითხოვენ ხოლმე შენი შესრულებით და როგორ ხარ ახლა გითხარი, როგორ განწყობაზე ხარ და როგორია ეს წინა საახალწო განწყობა? რა ვიცი, მოგესალმებით და მინდა რომ კარგად ვიყო და ვცდილობ რომ კარგად ვიყო და ამით რამდენად გამომდის ისე რა თქმა უნდა ვცდილობ გამოგდის ალბათ მე თქვა ეხა ზუსტად დამასწარი კი როცა ვცდილობ ყოველთვის გამოგდის და ახალი წელი გიყვარს ერთად ანუ არის ერთ-ერთი ეს გამორჩეული საყვარელი დღესასწაული შენთვის ახალი წელი მიყვარს ეხა არ ვიტყვი რომ ეხა ეს არ მიყვარს მაგრამ ცოტა ვიღლები ხოლმე სახში საჭმელების და ფაქტორის ყველაფერი შენს კისერზია როგორც ამბობენ ხოლმე ანუ საახალწო სუფრა ნაძვის ხე თუმცა ხა შვილები დიდი დავდგი დიდი შვილები მიყავს და მით უარესი რომ ალბათ რა ვიცი აღარ უნდათ და რაღაცა საქმე ქონდა ყოველას და მე მომიწიას ნაძვის ხის აწყობა თუმცა კი მხიარულ ნოტაზე ავაწყე აი როგორ გოლი იყო შენი მხიარული ნოტა მღეროდითან თუ ჩემები იყვნენ ჩამოსულები ჩემი მული იყო ჩემი ახლობლები და მომეხმარნენ ცოტა ლელუკას ჰქონდა 3-დინო მე ვერ მოვალო აკოც იგივე და შემრჩა მე ავაწყე მე ეს ნაძვის ყოველწლიურად ახალი ნაძვის ხე გვაქვს ხოლმე თუ არა, სიახლეების ხედავდგი, ოღონდ ახალი სათამაშოები ალბათ. კი, სათამაშოები. სათამაშოებს ნამდვილად ვამატებ და ვამატებ. ყოველწლიურად ესე იგი. კარგი და ეხლა მოდის ვებხვის წელი, აღმოსავლური კალენდრის მიხედვით წლის ვებხვის წელი და ითვალისწინებ თუ არა იმ რაღაც გარკვეულ რჩევებს ამ წელთან დაკავშირებით, იგივე ეს შეეხება საახალწო სუფრას ან სახლის მორთულობას. მე გავიგე რომ ლურჯი ფერია. ლურჯი შავი ხო? შავი. არა, ძირითადად უფრო ფერებს ვაკვირდები ხოლმე, რომ დავუშვათ აი ტანისამოსიც რა იქნება მოდაში, ასე ვთქვათ, მოდური ფერი და სუფრაზე არ ეტყობა. იცი, როდის ეტყობა ხოლმე თაკო, როცა დავუშვათ ტახის წელი არის ან მამლის წელი, რომ აი ვცდილობთ ხოლმე რომ ის არ იყოს სუფრაზე. ანუ შეწვარი ქათამი წარმოდგა ენელი ან გოჭი. ვცდილობთ რომ არიყოს. არის რაიმე ისეთი განსხვავებული კერძი საახალწო რომელიც გიყვარს ან რომელსაც ყველაზე გემრიელა დამზადებს ნათია. ანუ ყოველთვის არის ხოლმე ტოლმა. საახალწო სუფრაზე. კი, ყოველთვის არის, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და. და ალბათ ოჯახის წევრებსაც ხო? თუ მარტო შენ. ოჯახისაც უყვართ, კი. მაგრამ ყველაფერი გიყვარს, ყველაფერს გემრიელად ვამზადებთ და მივირთმევთ. ანუ მთელი ეს საახალწო სუფრა შენზეა? იცით როგორ არის, ჩემი დედამთილი თან ერთად ვინაწილებთ წეგანაც აღნიშნე რომ ვინაწილებთ საქმეს და ფუნქციებს. კი და აი გოზინაყი მე არ გამიკეთებია არასდროს. ანუ არის ცი თუ როგორ არ ვიცი, ну ახლა ერთხელ მიცდია როგორ არა, მაგრამ სულაკეთებს ჩემ დედამთილს. სხვათაშორის ამბობენ აი გოზინაყზე გამიგია რომ ყველაზე ოჯახის ყველაზე პატარა წევრმა უნდა მიიღოს, ну რაღაცა ისე პატარა მონაწილეობა მაინც გოზინაყის მომზადებაში, ის რომ ისეთი ბარაქიანი და წარმატებული წელი იყოს ოჯახისთვის. უი, გავითვალისწინებთ. კი ბატონო, მადლობა. აუძინებად. ხო, ახალ წელსაც ხვდები, ვიცით უკვე? ვიცით, კი, კახეთში ხვდებით ახალ წელს, გურჯაანის რაიონში, ჩემს რაიონში კონცერტით დავიწყებთ ახალ წელს. და შემდეგ გადავინაცვლებთ სუფრასთან. და კარგად მოილხენთ და შეხვდებით ახალ 2022 წელს. კარგი, მეკვლეობის თემასაც მინდა შევეხოთ და ბედობის თემას. რამდენად გჯერა ბედობის? რამდენად ვცდილობთ ბედობა დღეს, რომ დავიბედოთ ის საქმე, ის ხალხი, ვინც გვიყვარს, სათ ჯერა ბედობის? ჯერა რა და რომელია შენთვის ნამდვილი ბედობა? იმიტომ რომ ზოგადად საქართველოში ყველაფერი 2-3 დღესასწაული გვაქვს და უკვე არეული ვარ ხოლმე პირადად მე რომელია ნამდვილი ბედობა და ასე შემდეგ.
ორში რატო რაღაც რა ვიცი ბავშვებიდან ვიცი რა ორში არის ბედობის დღე და სულ ვცდილობ რომ კარგ განწყობაზე ვიყოთ ვიმღერო ვიცეკო დამებედა იმ დღესაც ვამბობდი რაღაც ინტერვიუში რომ მართლა დამებედა ბავშვებიდან ეს ახალი წელს რომ ხვდებით 12 რო მოახლოვდება ვიწყებ სიმღერას რაღაც ინსტრუმენტებს მივარდები დაუკრავ ვიცი თუ არ ვიცი რომ აი დამებედოს და მართლა დამებედა და მთელი ცხოვრება ანუ ეს ის არის რაც ყველაზე ძალიან გიყვარს ეს ის არის კი ნამდვილად და ამას ვაკეთებ ბედობას ბედობას ვისთანაც ხვდები ხოლმე ძირითადად ახალ წელსაც და ბედობასთან ბედობაც ოჯახის ანუ კონცერტის შემდეგ უკვე მიემართები ოჯახისკენ და ტკბილა და გემრიელა კი იქ ჩემებიც მელოდებიან ჩემი მშობლების ოჯახიც ხომ იქ არის ანუ ფაქტიურად კახეთში ხვდები ახალ წელს კახეთში ხვდებით აქაც როცა კონცერტი მაქვს ხო თაკო მაინც კახეთში მიდი ხარ მე შუამისას მაინც მივდივართ იქით კი ანუ შენ ხარ იქაურის სახლის ასე ვთქვათ მეკვლე კი ადამიანი რომელიც ბოლოს შედის ოჯახში ანუ კონცერტის შემდეგ სიმღერის შემდეგ კონცერტის შემდეგ და ისე რაღაცნაირად ეს ტრადიცია გვაქვს რომ ჩემი მამამთილი და ჩემი ორი აკაკი ჩემი შვილი და ჩემი მამამთილი გადიან ხოლმე და ტკბილეულით შემოდიან ფულებით და ტკბილეულით რომ რაღაცა დაგვებედოს ბარაქიანი წელი ძალიან კარგი ეხლა ჩვენ პოპური უნდა ვიმღეროთ ჩვენს ეთერში წელი აჰა მოდი გითხარი აბა როდის დამზადდა ჟირება ამ პოპურის რა პოპურზე არის საუბარი და შემდეგ ცოცხალი შესრულება ჩვენს ეთერში. კი ბატონო, მოკლედ გეტყვით რომ ეს ჩაიწერა ეს თვითონ ეს სიმღერა ჩაიწერა ძალიან ადრე, ალბათ 10 წლის უკან. იყო ასეთი მუსიკოსი არაჩვეულებრივი ნუკრი რუხაძე რომელიც გარდაიცვალა და ძალიან გვადკინაგული რა თქმა უნდა ამით და მას ეკუთვნის არანჟირება მისივე სტუდიაში ჩაიწერა ბატონი ელდარ შოშიტაშვილის ჩვენი კლასელი როგორც გვეუბნება ხოლმე ჩვენი კლასელის კი მისი ხმაც ისმის და მისი ინსტრუმენტებიც არის გამოყენებული ამ პოპურში და შეხოთ სპეციალური სიმღერების პოპური არის ანუ გეტყვით ანუ ეს არის უფრო ქალაქური ძველი ბაიათური სიმღერების პოპური და სპეციალურად შევარჩიე თქვენი მსმენელისთვის იმიტომ რომ როცა მოვდივარ ხან ბიჭები მახლა იცი და სულ მღერით ხომ და ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს იმდენი ნახვა აქ და კომენტარები რომ ძალიან მიხარია ხოლმე და ერთმანეთი არ დაკარგოთ და ხა ბიჭები ვერ მოვიყვანე ბოდის ვიხდი ამისთვის იმიტომ რომ ძალიან დაკავებულები თან კოვიდ რეგულაციებს ვერ დავიცა და აქედან გამამდინარე მოვედი მარტო მაგრამ მაინც ქსავრელებთან ერთად მაინც ქსავრელებთან ერთად და მოდი ახლა ვისაუბროთ მოდიზე ანუ სიმღერას ქვია მოდი ვის ეკუთვნის მუსიკა ტექსტი არანჟირება როდის დაიწერა ეს სიმღერა შეიქმნა თუ არა პირადად შენთვის მოგახსენეთ ესე იგი მუსიკა დავიწყებ იმით რომ მუსიკა ეკუთვნის ქალბატონ მანანა იმედაძეს ქალბატონი მანანა, ესე იგი ჩემი სიმღერების ხშირად არის, ესე ხდება ხოლმე, რომ ავტორი ხდება ხოლმე. ჩემი ტანგოც მას ეკუთვნის და კიდევ ერთი სიმღერა და ეს სიმღერაც ქალბატონ მანანას ეკუთვნის და მოკლედ მოგიყვებით დამირეკა ერთი დღეც არის და უკვე ისედაც კი იცით თქვენ რომ დიდი ხანი არ ყოფილ ვარ თქვენთან ახალი სიმღერით და რატომ იცით აი მიჭირს არჩევა სიმღერის არჩევა მიჭირს ანუ სიმღერები არის მაგრამ შერჩევა ეგ გიჭირს ანუ აი მე არ ვიცი ისე მიჭირს აკო არ ვიცი ყველა ესეა თუ მარტო მე ვარ ასე არ ვიცი ძალიან მიჭირს არჩევა და ესე ფეხს ვითრევ რაღაცას მოვიფიქრებ და მე გადავიფიქრებ და მოკლედ ერთი დღეც არის და მირეკავს მანანიკო და მეუბნება რომ შენ ხედავო ამ სიმღერაშიო და არის ასეთი არაჩვეულებრივი ადამიანი რომელიც კოვიდმა წაგვართვა თაკო ლექსის ავტორი არის ის ბატონი მეცნიერი რომელიც არნოლდ გეგეჭკორი რომელიც ესე ტრაგიკულად დასაქში მაგრამ მაინც ყველა ადამიანი კარგად იცით რომ როგორი დასანანია ვინც ამ ქვეყნიდან მიდის და მით უმეტეს ესე ვირუსი თუ მოერევა შენი სიცოცხლე კი ბატონო კი და მას ეკუთვნის ლექსი
და იმ ადამიანმა ამ კაცმა მიუძღვნა მეუღლეს ეს სიმღერა. და იცი რა მაინტერესებს, ანუ რა პერიოდში ჩაიწერა ეს სიმღერა, მოასწრო მან მოსმენა და შეფასება ამ სიმღერის თუ ვერ. და ეხლა მეუღლე ელოდება ძალიან მისი ოჯახი, რომ ტელეპრემიერაც იყო და ძალიან გახარებულია ამით, რომ ესეთი სიმღერა შეიქმნა და მეც ბედნიერი ვარ, რადგანაც მე თანამონაწილე ვარ მათი სიხარულის, თუ კი მოეწონათ და რომელ სტუდიაში იმუშავეთ ამ სიმღერაზე? შამოსთან ვიმუშავეთ, შამოს სტუდიაში. მინუს ფონოგრამაც, არანჟირებაც უფრო სწორად შამომ გააკეთა და მასთანვე ჩავწერეთ. სატელევიზიო პრემიერა ჯერ არ ყოფილა? კი, იყო სატელევიზიო პრემიერა. სიკეთე მარტივიაში იყო ამერიკოსთან და მადლობა მინდა მას გადავხადე. კარგი, და ესე ძალიან რომ გიჭირს სიმღერების შერჩევა, არის კიდევ ახლა გეგმაში რაიმე ახალ პროექტზე მუშაობა დაწყებული, რომელიც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ ახლა? ბოლოს ჩავწერეთ აკო ისრაელისთვის ქართულ ებრაული სიმღერა, მაგრამ სამწუხაროდ ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას, რომ თქვენთან მოვიტანოთ. და როდის აპირებ მაშინ ისრაელისთვის თუ ჩაიწერა? ის ისრაელისთვის ჩაიწერა და ისრაელში ვიყავი და უკვე მოვასმენინე ჩემს მენელს ისრაელში და საქართველოში, რა ვიცი, ესე ინტერნეტით ვრცელდება ხოლმე, თორე ისე რადიოში ვერ მიმაქვს და მას მე იმიტომ აღნიშნე, რომ ესე იგი უკვე ორი თუ რაღაცა სამი წელი გავიდა და არ ჩამიწერია არაფერი და ჩაიკეტა გზებით. ხო, და ნამდვილად ვფიქრობ, რომ რაღაცა მინდა, რაღაცა სიახლე გჭირდება. პირდებით ხოლმე, მე რაღაცები მიშლის ხელს და არ დაგპირდებით, მაგრამ ვეცდები. თუმცა შეგიძლია ესე იგი, რომ არჩევანი გააკეთო ამა თუ იმ სიმღერაზე, როგორც აღნიშნე, არის შემოთავაზებები, მაგრამ შენ თავად გიჭერს, ანუ გადაწყვეტილების მიღება. აი, ჩემი სიმღერა ვერ მიპოვნია, რომ აი გულით ვიმღერო და მოვიხდინო და მე ვასიამოვნა უნდა ჩემს მენელს. ხო, ხდები და ძალიან მე ვფიქრობ, რომ შენ მაინც კახეთოსთანაც ასოცირდები, რაც არ უნდა იმღერო, მაინც კახეთო და ნათია ქოროღლიშვილი. Ну, ეს ჩემი პირადი აზრია და ალბათ ხმების დამეთანხმებიან. ეხლა საახალწო კონცერტზე სიმღერა შესრულდება, სიმღერა მოდი, არის ერთი. შესრულდება ვინაიდან და რადგანაც გურჯაანში მაქვს კონცერტი და თავისთავად შესრულდება, მაგრამ მინდა გითხრათ აკო, რომ ეს სიმღერა სხვაგანაც მქონია დასავლეთშიც, სხვა კუთხეებშიც. Ну, ეხლა პრინციპი ჩვენი რადიოს მეშვეობით დასავლეთი, აღმოსავლეთი და ყველა კუთხე მოისმენს და ემიგრანტებიც კი მოისმენენ სოფლიოს ნებისმიერ ადგილას. აი, იქნებ გვიმღერო კახეთო და მე ისე მიხარია და უყოვნებლივ ვიწყებ მაგის მეერეს. ანუ სულ მაინც კახეთოზე არის საუბარი. მაინც რაღაცნაირად ხო? ხო, მე ვფიქრობ, რომ ყველა მომღერალი მაინც ერთ კონკრეტულ სიმღერასთან ასოცირდება, რაც არ უნდა ბევრი ჰიტი თუნდაც ჩაიწეროს. და იცი რა მახსენდება, უცებ გეტყვი, რომ პირველად ჯელსტარში პროექტში რომ ვიმღერე სიმღერა, დოიმო, აი ესე იგი თქვა, რომ ამ სიმღერას თუ არ იმღერებო, გულ შემატკივრობდა დედა ყავს და ის კახელი როგორც ვიცი და ეს მითხარ თუ არ იმღერებო, აღარ ბალეშიკო, აღარ გიგულ შემატკივრებო რა და რა მადლიერი ვარ, ესე იგი რომ ეს იგი ეს დამაძალა ეს სიმღერა რომ მემღერა. ალბათ მაქსიტყვება სტიმულიც მოგცა. სტიმული იყო რა თქმა უნდა, რომ გემღერა. ეს იგი ჩემთვის ძალიან ისეთი კომპეტენტური იყო და რომ მითხა არც ვიცოდი ეს სიმღერა, ნუ ეხა არც მომესმინა რატომღაც. რატომღაც, აი არ ვიცი რატო და მე ანუ შენი ხმა დაინახა აი ამ სიმღერაში. კი. ხო და მე დაუკავშირდით ქალბატო ნუნდო ხაშვილს ნიკამ დაურეკა. მე მანიშვილი. ანუ მისი იდეა გამოდის ეს ყველაფერი. მართლა, ანუ მართლა მისი იდეაა და იმ ჯგუფის რა, ქალბატონი მარინას, ნატოს და ყველა ვინც ჯიურში იყო, თვითონაც ჩართულები იყვნენ, რომ მაინც რეპერტუარი ისე შეგვერჩია, რომ მოხდენილი იყო ფილმი. ხო და რაგინა ძალიან სწორედ შეგირჩიეს. ფაქტიურად ისეთ სიმღერაზე შეაჩერეს არჩევანი რომ გემღერა, რომელთანაც ახლა უკვე შენ ასოცირდები როგორც ნათია ქოროღლიშვილი. კი და სულ მინდოდა რომ მადლობა მეთქვა და რა ვიცი აღარ მომეცა საქმე. ხო რაღაცა მე ეს ისტორია არც ვიცოდი და სხვადასხვა პირველად მოვისმინე. მართლა პირველად ყვები და მადლობა თქვენ ამისთვის რომ მაგ საშუალება რომ ხალხს და მადლობა დოის რომ ესეთი კარგი რჩევა მოგცა გულწრფელი. არ მგონია რომ დავიწყდეს ეს, იმიტომ რომ ალბათ შენც არასოდეს არ დაგავიწყდება, იმიტომ რომ ეხა პირადად მე წამოვჭერი ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, მაინც ჩემთვის კახეთოსთან ასოცირდება. და მართალიც ხართ აკო.
კი, სხვების დამეთახმებიან და ახლა მე მინდა სრულიად საქართველოს ჩვენს მსმენელს, ნუ შენს გულშემატკივრებს სრულიად საქართველოს და იმიგრანტებს მიულოცო ჩვენი ეთერის მეშვეობით დამდეგი შობა ახალი წელი და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ სიმღერა და დაგემშვიდობთ. დიდი სიამოვნებით. მოგილოცავთ, ჩემო ქართველებო, ჩემო ლამაზებო, ნიჭიერებო. მე ძალიან გულიმწყდება, რომ ხშირად ესე ვეღარ ხვდებით ერთმანეთს, მე და თქვენ. და იმედი მაქვს, რომ ეს მალე მოგშორდება ეს პანდემია და ხშირად ვიქნებით ერთად და მე თქვენთვის ვიმღერებ. გილოცავთ, ბრავალს დაესწარით. და სულ ბედნიერები და გახარებულები. დიდი მადლობა გელით მომავალ წელს საინტერესო სიმღერებით და მოგილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს გისურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას პირველ რიგში შენს ოჯახთან ერთად. მადლობა რომ არსებობთ თქვენ. ძალიან მიყვარხართ. ჩვენც